კაცობრიობა განუწყვეტლივ მოძრაობს. შეუმჩნეულად თუ შესამჩნევად იცვლება და ვითარდება. რაღაც კვდება და წარსულში რჩება. რაღაც იბადება, რაღაც სახეცვლილი განაგრძობს არსებობას. იცვლება საგნები, იცვლება სტილები, იცვლებიან ადამიანები. ეპოქა თავის დახსას ომს ყოველივეს. ხშირად უმნიშვნელო ყოფით დეტალშიც ირეკლება ეპოქის სული, რომელსაც ასე ლამაზად წარმოაჩენს ხოლმე ხელოვნების სწორუპოვარი შედევრი. მიყვეთ გარდასულ ამბებს მარიკა მახარაშვილთან ერთად. ყოველ დღე შაბათკვირის გარდა 12-დან 1 საათამდე საავტორო გადაცემაში ცივილიზაციების კვალდაკვალ. მოგესალმებით. დღეს 12 საათია და სამხატრო აკადემიის რადიო მელომანის ეთერშია გადაცემა ცივილიზაციების კვალდაკვალ. ციკლი ძველი ეგვიპტე. მარიკა მახარაშვილთან ერთად. დღეს ვიწყებთ ახალ გადაცემას და ამ გადაცემის მიზანია ვიმოგზაუროთ წარსულში. შევხვდეთ ნაცნობ და უცნობ ადამიანებს. გავეცნოთ მათ ყოფას, შეხედულებებს, თუნდაც ინტრიგებს. თვალი გადავავლოთ მათ ნამოღვაწარს და იმ ფასდაუდებელ შედევრებს, რაც მათ დაუტოვეს კაცობრიობას. ძველი ეგვიპტე. ამ სახელის გაგონებაზე ნებისმიერ ადამიანს თვალწინ დაუდგება რამოდენიმე ხატსახე. პირამიდა, სფინქსი, იეროგლიფებით აჭრელებული ტაძრის კედელი ან დედოფალი ნეფერტიტი. მაგრამ დღეს არც პირამიდებზე ვისაუბრებთ, არც იეროგლიფებზე და არც ნეფერტიტის სილამაზეზე. საუბარი მინდა დავიწყო იმ თემით, რომლითაც ჩვენი ყოველდღიურობა უშუალოდ მიბმულია იმ უძველეს ცივილიზაციასთან და რომლის გარეშეც თანამედროვე ადამიანის ყოფა თითქმის წარმოუდგენელია. მაინც რა გვისახსოვრეს ასეთი ძველმა ეგვიპტელებმა? და მე გეტყვით, რომ მათ დაგვიტოვეს დრო. დიახ, დრო. 21 საუკუნის ადამიანი, რომელიც ყოველწუთიერად საათს მიჩერებია, ფაცი ფუცობს, მუდამ დროში იჭედება, ითვლის წლებს, თვეებს, დღეებს, საათებს. ნაკლებად ფიქრობს იმაზე, თუ ვინ დაგვიყო დრო ამგვარად, წლებად, თვეებად, დღეებად და საათებად. ეს გააკეთეს ძველმა ეგვიპტელებმა, რომლებსაც ყველაზე მეტად ესმოდათ მარადისობის. ჩვენი გრიგორიანული კალენდარი ზემთვარის კალენდარია და მზის ციკლურ მოძრაობას მიყვება. ბუნებრივია, ამის გაგონებაზე ადამიანს გაუჩნდება ლოგიკური ბმა ძველ ეგვიპტესთან, სადაც ასე უხვად იყო მზე და სადაც მზის ღმერთი ატუმრა ყველაზე დიდი სამყაროს შემოქმედი ღმერთი იყო ეგვიპტურ პანთეონში. მაგრამ უცნაური სწორედ ის არის, რომ ეგვიპტელებს მზის კალენდარი მზის ციკლიდან გამომდინარე არ შეუდგენიათ. მათ კალენდარი ნილოსის მიხედვით შექმნეს. აი როგორ მოხდა ეს. როგორც ბავშვობიდან სკოლის სახელმძღვანელოებიდან ვიცით, უდაბნოებით გარშემორტყმული ეგვიპტელებისათვის სასიცოცხლო მნიშვნელობა ჰქონდა მდინარე ნილოს. ჯერ კიდევ ძველი დროიდან არსებობდა გამოთქმა: ეგვიპტე ნილოსია, ნილოსი ეგვიპტე. მართლაც ასეა, რომ არ ყოფილიყო ნილოსის მაცოცხლებელი წყალი, ამ ადგილას გამომხმარ გამოფიტული კლდეები და უსიცოცხლო უდაბნოები იქნებოდა გადაჭიმული. ერთი წუთი წარმოვიდგინოთ ეგვიპტის რუკა. სურათი ასეთია. აფრიკის ჩრდილო-აღმოსავლეთში გადაჭიმული ყვითელი უდაბნოები და მათ შორის მოქცეული ვიწრო მწვანე ზოლი, რომელიც მდინარის სანაპიროებს მიუყვება სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ და იქ ხმელთაშუა ზღვასთან ქმნის სამკუთხა მწვანე დელტას. სწორედ ეს არის სიცოცხლის ის მწვანე ზოლი, ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე ეგვიპტის აღსანიშნავად ნილოსის ნობაც რომ უწოდებდა. მიწათმოქმედება უნალექო ეგვიპტეში წარმოუდგენელი იყო ნილოსის წყლის გარეშე. წელიწადში ერთხელ მდინარე კალაპოტიდან გადმოდიოდა და
მის შემოგარენს ტბორავდა. უკანდახეული ნილოსიკი სანაპიროზე ტოვებდა ტენით გაჟღენთილ შავ შლამს, რომელშიც ჩაგდებული მარცვალი ზედმეტი ძალისხმევის გარეშე აღმოცენდებოდა და მოსავალს იძლეოდა. რადგან ნილოს ამხელა მნიშვნელობა ჰქონდა ეგვიპტელებისათვის, ამიტომაც აღმერთებდნენ და მას დიდ ჰაბს უწოდებდნენ. იგი განასახიერებდა ნილოსის სასიცოცხლო ძალას. ის არეგულირებდა ნილოსში წყლის დონეს. ცხოვრობდა ასუანთან ახლოს ერთ-ერთ გამოქვაბულში, თუმცა დელტაშიც ჰქონდა საბრძანებელი. კუნძულ როდაზე იყო ჰაპის სახლი, საიდანაც ღმერთი მეთვალყურეობდა ნილოსის განშტოებებს. მას უძღვნიდნენ ჰიმნებსა და საგალობლებს და ხშირად გამოსახავდნენ ტაძრისა თუ სამარხის კედლებზე. დიდი ჰაპი გამოისახებოდა მსუქანი კაცის სახით, რომელსაც დიდი ნაკეცებიანი მუცელი და ქალის მკერდი ჰქონდა, რაც სიმბოლურად განასახიერებდა იმას, რომ იგი კვებავდა ეგვიპტეს. წელზე ეკეთა მეთევზის თეძოსახვევი, თავს უმშვენებდა პაპირუსის ტიარა. ხელში ეჭირა წყლის ჭურჭელი, რომლიდანაც იღვრებოდა წყალი. მის გამოსახულებებში სჭარბობდა მომწვანო და მოლურჯო წყლის ფერები. ჰაპის დღესასწაული ემთხვეოდა ნილოსის ადიდების დაწყებას. ამ დღით ყვავილებით მორთული ქალიშვილები ფერხულს მართავდნენ, ყველა მღეროდა და ცეკვავდა. დინარეზე დაცურავდა ყვავილებით მორთული ასობით ნავი. წყალში ისროდნენ პაპირუსებს, რომელსაც ჩამოწერილი იყო საჩუქრების ნუსხა. დინარისათვის შესაწირი მსხვერპლთა სია რამზეს მესამის დროს შეიქმნა მემფისში და მას ჰაპის წიგნი ერქვა. მასში სჭარბობდა მარცვლეული და სოფლის მეურნეობის პროდუქტი. სახელოსნოებში ამზადებდნენ ძვირფასი ლითონებისა და ქვებისაგან ჰაპის პატარა ფიგურებს, ქმნიდნენ გულსაკიდებს მისი გამოსახულებით, არევიწყებდნენ ჰაპის მეუღლეს რემპიცსაც. ყველა მოუთმელად ელოდა წყლის დონის აწევას. ნილომეტრთან თავს იყრიდა ხალხი. ყველას მზერა მიპყრობილი იყო ქურუმისაკენ. ნილომეტრი წყლის დონის გასაზომი ნაგებობა იყო. იგი ერთი გვირაბით მდინარესაკენ გადიოდა, საიდანაც მომატებული წყლის ნაკადი აღწევდა მასში. კედელზე დანაყოფებიანი შკალა იყო გამოსახული, რომელ ნიშნულზეც გაჩერდებოდა წყალი, ამის მიხედვით შეიძლებოდა წინასწარმეტყველება, თუ როგორი წელი იქნებოდა მომავალში. ქურუმი ქუჩის მხრიდან არსებული კიბით ჩადიოდა ნილომეტრში, ზეცისაკენ აღაპყრობდა მზერას და ხალხს ამცნობდა: წმინდა ჰაპი ცოცხლდება, წყალი მატულობს, ადიდეთ, ადიდეთ ღმერთები, რომელთაც მოწყალე თვალით გადმოგხედესო. უძველესი წარმოდგენებით ნილოსი ადიდებას ისიდა სრმლებისაგან იწყებდა, რომელიც მასში ჩაედინებოდა. ივლისის ამ ღამეს არაბები დღესაც ცრემლების ღამეს ეძახიან. მაგრამ როცა დაიგვიანებდა წყალდიდობა, ან ნილოსში საკმაო რაოდენობით წყალი არ იყო, საჭირო ხდებოდა სერიოზული მსხვერპლის გაღებაც. ამ შემთხვევაში მდინარეს წირავდნენ გოგონას და მას ნილოსის მეუღლეს უწოდებდნენ. ითვლებოდა, რომ როგორც კი ჰაპი შეირთავდა მას, იმავდროულად ბუნებას დაუბრუნებდა სიცოცხლეს და ეგვიპტის მიწას გააფოხიერებდა ტენით. კაცობრიობა განუწყვეტლივ მოძრაობს. შეუმჩნევლად თუ შესამჩნევად იცვლება და ვითარდება. რაღაც კვდება და წარსულში რჩება. რაღაც იბადება, რაღაც სახეცვლილი განაგრძობს არსებობას. იცვლება საგნები, იცვლება სტილები, იცვლებიან ადამიანები. ეპოქა თავის დახს ასვამს ყოველივეს. ხშირად უმნიშვნელო ყოფით დეტალშიც ირეკლება ეპოქის სული, რომელსაც ასე ლამაზად წარმოაჩენს ხოლმე ხელოვნების სწორუპოვარი შედევრი.
მიყვეთ გარდასულ ამბებს მარიკა მახარაშვილთან ერთად. ყოველდღე შაბათ-კვირის გარდათ 12-დან 1 საათამდე. საავტორო გადაცემაში ცივილიზაციების კვალდაკვალ. ნილოსის სათავე და მისი ადიდება ამოუხსნელ გამოცანას წარმოადგენდა უძველეს ხანაში. თავად ეგვიპტელებს მიაჩნდათ, რომ ნილოსი სათავეს იღებდა დუატის ქვეყანაში, ანუ ქვესკნელში. ხოლო იმიტომ დიდდებოდა, რომ მასში ჩაედინებოდა ქალღმერთ ისიდას ცრემლები. სხვანაირად ფიქრობდნენ ბერძნები. მაგალითად, ფილოსოფორ თალესს მიაჩნდა, რომ ადიდების მიზეზი ქარების ქროლვა იყო. ანაქსაგორას აზრით კი ნილოსში ჩაედინებოდა სამხრეთში მდებარე დამდნარი თოვლის წყალი. ეს აზრი სიცილად არ ყოფნიდა ჰეროდოტეს. იგი ამბობდა, როგორ შეიძლება თოვლზე ლაპარაკი იმ ქვეყანაში, სადაც წვიმაც კი არ იცის და სადაც მზე ისე აცხუნებს, რომ ადამიანებს აშავებსო. ეძიე ნილოსის სათავე, ასე ამბობდნენ ძველად, როცა საქმე აშკარად განუხორციელებელ და ბურუსით მოცულ ამბავს ეხებოდა. რადგან დედამიწის ეს უგრძესი მდინარე ათასწლეულების მანძილზე ინახავდა თავის იდუმალებას. მაგრამ მოგვიანებით, მე-17, მე-18 და მე-19 საუკუნეებში გაირკვა, რომ თურმე ნილოსი ორქიანი მდინარეა, რომელიც წარმოიშობა თეთრი და ცისფერი ნილოსის შეერთების შედეგად და რომ ორივე სათავე ეკვატორულ ზონასთან ახლოს მდებარეობს, სადაც უხვად მოდის ატმოსფერული ნალექები. ერთის სათავის ადიდება ჯერ კიდევ არ არის დამცხრალი, რომ მოვარდება მეორეც. და საინტერესოა სწორედ ის, რომ ნილოსის წყალდიდობა წელიწადში ერთხელ ციკლურად ერთსა და იმავე დროს ხდება. სწორედ ამანუბის გაძველ ეგვიპტელებს შეექმნათ ერთ-ერთი უძველესი კალენდარი მსოფლიოში, რომელიც რეალურ დროს აცდენილი იყო მხოლოდ 5-6 საათით, რაც პირდაპირ შესაშური იყო იმ დროისათვის. იდეალურ წელს წყალი ნილოსში მატებას იწყებდა 21-22 ივნისს და თანდათან ავსებდა უდაბნოებს შორის მოქცეულ მთელ ტერიტორიას. ამ დროს ქალაქები და სოფლები მოგაგონებდათ პატარა კუნძულებს, ხოლო მათი დამაკავშირებელი გზები ჯებირებზე გადიოდა. წყალდიდობის დაწყებიდან 4 თვის შემდეგ მდინარე აღწევდა უკიდურეს საზღვრებს. სწორედ ეს 4-თვიანი პერიოდი წარმოადგენდა წლის პირველ სეზონს, რომელსაც ერქვა ახეტი, ანუ ეგვიპტურად წყალდიდობა. როგორც კი წყალი დაიწყებდა უკან დახევას და მიწა გამოჩნდებოდა, სანამ იგი ჯერ კიდევ სველი იყო, მიწის მუშაკი გადიოდა მენდვრად, ხნავდა და თესავდა. ამ სეზონს ერქვა პერეტი, ანუ გამოსვლა, რაშიც იგულისხმებოდა, როგორც მიწის გამოსვლა წყლიდან, ისე მცენარის აღმოცენება მიწიდან. პერეტი აქტიური სასოფლო სამუშაოების 4 თვე იყო. შემდეგ მოდიოდა შემო, ანუ ეგვიპტურად არ ყოფნა. იგულისხმებოდა წყლის არ ყოფნა, სიმშრალე. ეს იყო ნილოსის წყალმარჩხობისა და მოსავლის აღების პერიოდი. ასე რომ ეგვიპტელებს წელიწადში ჰქონდათ მხოლოდ 3 სეზონი. ახეტი 21 ივნისიდან 21 ოქტომბრამდე, პერეტი 21 ოქტომბრიდან 21 მარტამდე და შემო 21 მარტიდან 21 ივნისამდე. როგორი სისტემურიც არ უნდა ყოფილიყო ნილოსის ადიდება, მაინც მხოლოდ მისი საშუალებით ძნელი იქნებოდა წლის დასაწყისის განსაზღვრა. მაგრამ ეგვიპტელმა ქურუმებმა, რომლებიც საუკეთესო ასტრონომებიც იყვნენ, ძველთაგანვე შენიშნეს, რომ რაღაც კავშირი არსებობდა ნილოსის ადიდებასა და დიდი ქოფაკის თანავარსკვლავედში
ვარსკვლავ სირიუსის გამოჩენას შორის. ეგვიპტელები მას სოფტეტს, ხოლო ელენისტურ ხანაში სოტის უწოდებდნენ. საქმე ის არის, რომ სოტისი ზამთრობის თითქმის მთელ ღამეს კაშკაშებს ცაზე. გაზაფხულობით კი თანდათანობით სულ უფრო და უფრო გვიან ჩნდება, სანამ ბოლოს მთლიანად არ გაუჩინარდება. დაახლოებით 2.5 თვის შემდეგ კი იგი კვლავ ბრუნდება ჰორიზონტზე, აღმოსავლეთის მხრიდან პირდაპირ მზის ამოსვლის წინ. ქურუმ ასტრონომებმა იმასაც მიაქციეს ყურადღება, რომ სოტისი აღმოსავლეთიდან სწორედ იმ დღეს ამოდიოდა, როცა დგებოდა ზაფხულის მზებუდობა და ნილოშიც წყალი იწყებდა მატებას. ასე რომ ბუნების ეს სამი მოვლენა დაემთხვა და გადაიკვეთა ეგვიპტეში. წლის დასაწყისიც სწორედ აქედან განისაზღვრა. ქალღმერთის სოფტეტი მფარველობდა არამარტო თავისივე სახელობის ვარსკვლავს, არამედ ეგვიპტურ წელიწადსაც და იგი გამოისახებოდა ძროხის ან ძროხისთავიანი ქალის სახით, რომლის თავზეც ვარსკვლავი კი აფობდა. იგი იყო ახალი წლის ქალღმერთიც, რადგან მისი გამოჩენით იწყებოდა წელი. სოფთეტის დღე, ანუ ახალი წელი, აღინიშნებოდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეგვიპტელები ამ დღეს ერთმანეთს ულოცავდნენ საჩუქრებითა და კეთილის სურვილებით. ეგვიპტეში მრავალი დღესასწაული იყო, მაგრამ სოფთეტის დღე მაინც განსაკუთრებული მხიარულებით აღინიშნებოდა. სამსეზონიანი წელიწადი ეგვიპტელებმა 12 ნაწილად დაყვეს, რადგან უძველეს ხანაში რიცხვი 12 გამოხატავდა სამყაროსეულ წესრიგს. თითოეულ თვეში შედიოდა 30-30 დღე. ესე იგი სულ გამოდიოდა 360 დღე, რომელსაც წლის ბოლოს კიდევ უმატებდნენ იმ 5 დღეს, რომლის დროსაც დაიბადნენ მათი ღმერთები. ასე მივიღეთ 365 დღიანი წელიწადი. ამ შესახებ მოგვიანებით ჰეროდოტე წერდა: ეგვიპტელები პირველები არიან, რომლებმაც აღმოაჩინეს წელიწადი და დაყვეს მისი დროები 12 ნაწილად. მათი თვეები 30 დღიანია, ამას კიდევ ყოველწლიურად ემატება 5 დღე. ამ დღეებს ქვიათ ეპაგომენებიო. ეგვიპტურ თვეებს თავდაპირველად არ ჰქონდათ სახელები და მათ ითვლიდნენ რიგის მიხედვით. მოგვიანებით შემოიღეს თვეების სახელწოდებებიც. ყოველი თვე შედგებოდა 10 დღიანი 3 კვირისაგან, ანუ დეკადისაგან. ყოველი დეკადის პირველი დღე აღინიშნებოდა როგორც კვირა. ეგვიპტელებს წლის მთელი დღეები დაყოფილი ჰქონდათ სამ კატეგორიად: იღბლია, უიღბლო და საშიშ დღეებად. ასეთი კალენდრები ყველგან იყიდებოდა და ეგვიპტელებიც საქმიანობისას მუდამ ითვალისწინებდნენ, თუ რომელ დღეს ემთხვეოდა ესა თუ ის საქმე. ნავსიან დღეს ისინი გარეთ არ გამოვიდოდნენ, საქმეს არ წამოიწყებდნენ, დინარეში არც ნავით და არც ისე არ შევიდოდნენ. თუ მაინცა და მაინც მოუწევდათ ასეთი რამ, კალენდრის ბოლოში მოცემული იყო რჩევები, თუ როგორ უნდა გამოსულიყვნენ ასეთი რთული მდგომარეობიდან, როგორ უნდა წარმოეთქვათ შესაფერისი ლოცვა და როგორი წვენი უნდა დაეტოვებინათ ტაძარში. კაცობრიობა განუწყვეტლივ მოძრაობს. შეუმჩნეულად თუ შესამჩნევად იცვლება და ვითარდება. რაღაც კვდება და წარსულში რჩება. რაღაც იბადება, რაღაც სახეცვლილი განაგრძობს არსებობას. იცვლება საგნები, იცვლება სტილები, იცვლებიან ადამიანები. ეპოქა თავის დახს ასვამს ყოველივეს. ხშირად უმნიშვნელო ყოფით დეტალში ცირეკლება ეპოქის სული, რომელსაც ასე ლამაზად წარმოაჩენს ხოლმე ხელოვნების სწორუპოვარი შედევრი. მიყვეთ გარდასულ ამბებს მარიკა მახარაშვილთან ერთად. ყოველ დღე შაბათკვირის გარდათ 12-დან 1 საათამდე საავტორო გადაცემაში ცივილიზაციების კვალდაკვალ.
როგორც უკვე შევიტყვეთ, ეგვიპტელები წელიწადს ყოფდნენ 12 ნაწილად. ასევე 12 ნაწილად ყოფდნენ ისინი დღესაც და ღამესაც. იყოფოდა თუ არა თავად საათები, უფრო პატარა ნაწილებად ეს უცნობია. თითოეულ საათს ჰქონდა თავისი სახელი. მაგალითად, 6 საათს ერქვა ადგომის დრო. შუა დღის 12 საათს რა უერთდება სიცოცხლეს. დღის პირველ საათს ბრწყინვალე და ასე შემდეგ. ეს სახელწოდებები იხმარებოდა მხოლოდ ქურუმებს შორის. საათის იგივე დასახელებებს ხვდებით სამარხთა წარწერებშიც. უბრალო ხალხი კი საათებს მოიხსენიებდა მხოლოდ რიგითი ნომრების მიხედვით, თუმცა ჩდება გარკვეული ეჭვი, სჭირდებოდა კი უბრალო ეგვიპტელს ასეთი ზუსტი დროის ცოდნა, ან რა ხერხით უნდა გაეგო იგი. განსაზღვრული კატეგორიის ქურუმები ატარებდნენ უნუიტების წოდებას, რაც ეგვიპტურად საათებს ნიშნავს. ისინი 12-ნი იყვნენ და მორიგეობდნენ ტაძარში ღმერთის ქანდაკებასთან ერთი საათის განმავლობაში. ამგვარი სახით ემსახურებოდნენ ისინი ღმერთს. საინტერესო ის არის, როგორ ზომავდნენ ისინი ზუსტ დროს. ეგვიპტეში, სადაც უხვად იყო მზე, სოფლიოში პირველად შეიქმნა მზის საათი, რომელსაც ბერძნები გნომონს უწოდებდნენ. გნომონი ტაძრის ეზოში აღმართული ობელისკი იყო, თავისი მოოქროვილი, წაწვეტებული თავით, რომელიც ასევე იმეორებდა მზის სხივის ფორმას. მისგან წამოსული ჩრდილი ეცემოდა ეზოს ნიშნულებს, რომელიც საათის ციფერბლატის წინაპარს წარმოადგენს. ეს რასაკვირველია დიდ ადგილს იკავებდა და ამიტომ მოგვიანებით შეიქმნა ჰორიზონტალური გნომონებიც, რომლებიც პატარა შვერილების სახით კედლებზე მაგრდებოდა. სწორედ ამგვარი სახით გავრცელდა ისინი მთელ მსოფლიოში. ასე რომ დღის მანძილზე დროის განსაზღვრა დიდ პრობლემას არ წარმოადგენდა ეგვიპტელებისათვის. ღამით კი საათების გაგებაში ვარსკვლავები ეხმარებოდნენ, რისთვისაც გამოიყენებოდა სპეციალური სახაზავების მაგვარი ხელსაწყო. მის ორ კუთხეში ბაწრით ჩამოკიდებული იყო შვეულები. დროის განსაზღვრისათვის საჭირო იყო ორი ადამიანი. ერთი სახაზავით ხელში იდგა ზურგით ვარსკვლავებისაკენ, ხოლო მეორე წარმოსახვით ხაზავლებდა მასსა და რომელიმე ვარსკვლავს შორის. ბოლოს ხაზებით მიღებულ პარამეტრებს ადარებდნენ წინასწარ შედგენილ ურთულეს ცხრილებს და გამოჰყავდათ დრო. დროის განსაზღვრისათვის ეგვიპტელებმა ასევე გამოიგონეს წყლის საათიც, ანუ კლეფსიდრა. მის გამომგონებლად ითვლებოდა ტოტი, თვლისა და ანგარიშის დამწერლობის შემქმნელი ღმერთი. ტოტი მეთვალყურებდა ასტრალურ ციკლსაც და როგორც მთვარის ღმერთს წესრიგში მოჰყავდა დღეების, თვეებისა და წლების მიმდევრობა. ეგვიპტური წყლის საათი წარმოადგენდა დანაყოფებიან ქვის ჭურჭელს, რომელსაც წაკვეთილი კონუსის ფორმა ჰქონდა. ჭურჭელში ასხავდნენ წყალს და იგი კონუსის ვიწრო ფუძეში დატანებული ნახვრეტიდან განსაზღვრული ინტერვალით წვეთავდა. ჭურჭლის მოცულობა და ნახვრეტის სიდიდე ისე იყო გამოთვლილი, რომ წყლისაგან მის დაცლას დასჭირვებოდა ზუსტად 12 საათი. და რადგან ზაფხულისა და ზამთრის დღეები და საათები ხანგრძლივობით განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან, ამიტომ ეგვიპტელებს წელიწადის დროთა შესატყვისი საათების ურთულესი შკალა ჰქონდათ შედგენილი. ისტორიამ შემოგვინახა ცნობა იმის შესახებ, თუ როგორ გაუმჯობესდა წყლის საათი ძველი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნეში ვინმე ამენემხეტის მიერ. თავად ამენემხეტი ამ გამოგონების შესახებ ამაყად წერდა: მე აღმოვაჩინე, რომ წყალდიდობის ღამე მოიცავს 14 საათს, მაშინ როცა მკის ღამე 12 საათს. მე აღმოვაჩინე, თუ წელიწადის რომელი თვიდან
რომელ თვემდე მატულობს ღამის ხანგრძლიობა და როდიდან როდემდე კლებულობს. მე გავაკეთე მერხით, ესე იგი საზომი ხელსაწყო წლიური განგარიშებისათვის. იგი სხვებისაგან შედარებით სიამოვნებით იქნა აღიარებული ზემო და ქვემო ეგვიპტეში ამენემხედ პირველის მიერ. მართალია, ეგვიპტური კალენდარი იმ დროისათვის შესაშურად ზუსტი იყო, მაგრამ მას მაინც ჰქონდა ერთი ნაკლი. ისევე როგორც დღეს, მაშინაც იგი მზის ჭეშმარე წელიწადს ჩამორჩებოდა ერთი მეოთხედი დღეღამით. ერთსა და ორ წელიწადში ეს შეუმჩნეველი რჩებოდა, მაგრამ ოთხი წლის შემდეგ ხომ ერთი დღის განსხვავებას გამოიწვევდა. აქედან გამომდინარე ახალი წელი თანდათან უკან გადაინაცვლებდა ზაფხულიდან გაზაფხულზე, შემდეგ ზამთარზე, შემოივლიდა მთელ წელს და ბოლოს კვლავ დაუბრუნდებოდა საწყის პოზიციას. ეს კი შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ 1460 წლის შემდეგ, რასაც ეგვიპტელები დიდი ზეიმით ხვდებოდნენ და მას მარადისობის დღესასწაულს უწოდებდნენ. მათი აზრით, სწორედ ამ დროს სამყარო საწყის მდგომარეობას უბრუნდებოდა. და საინტერესოა ის, რომ ეგვიპტელებმა თავისი მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე მხოლოდ 2-3 ჯერ იზეიმეს ეს დღესასწაული. ეგვიპტელი ქურუმები მკაცრად იცავდნენ კალენდრის ამგვარ მოძრაობას. ამ მიზნით რას ტაძარში ციურ საიდუმლოებათა ქურუმთქურუმის თანამდებობაც იყო გამოყოფილი. ყველა სხვა დანარჩენისათვის კი დროის თვლა ანგარიში დიდ სირთულეს წარმოადგენდა. თუმცა ეგვიპტის ისტორიაში ცნობილია ფაქტები, როცა ფარაონი ქურუმების წინააღმდეგობის მიუხედავად გაატარებდა მხოლმე კალენდრის რეფორმას. ასე მოხდა მაგალითად ძველი წელთაღრიცხვის 17 საუკუნეში, როცა დასუსტებული ეგვიპტე ხელში ჩაიგდეს იქსოსებმა და მათმა მეფე სალათისმა არაფრად ჩააგდო ეგვიპტელი ქურუმების ავტორიტეტი და ყოველ მეოთხე წელს დაუმატა ერთი დღე. მაგრამ მას შემდეგ, რაც ეგვიპტელებმა განდევნეს საძულველი ჰიქსოსები, მათი შედგენილი კალენდარიც გაუქმებული იქნა. ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში პტოლომეიოს მესამე ევერგეტმაც სცადა კალენდრის რეფორმა. კანოპისში ნაპოვნია ქვის ფილა, რომელზეც ეს ბრძანება ამოტვიფრული. ამ ფილას მეცნიერებაში კანოპის დეკრეტს უწოდებენ. მასზე ვკითხულობთ, რადგან ვარსკვლავის სოტისი ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ერთი დღით წინ მიდის, ზაფხულის დღესასწაულები ზამთრის თვეებში რომ არ გადავიდეს, ამდენად ვბრძანებ, ღმერთების დღესასწაულები ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ერთი დღით წინ იქნას გადაწეული. მაგრამ დროის ჩასწორება დიდხანს არ გაგრძელებულა. მალე მეფის გონიერი წინადადების წინააღმდეგ გაილაშქრეს ქურუმებმა და ძველ ეგვიპტურმა კალენდარმაც გააგრძელდა დროში ხეტიალი. მას შემდეგ 200 წელზე მეტმა ხანმა განლო ეგვიპტეში მოვიდნენ რომაელები. იულიუს კეისარმა, რადგან რომაელებს მოუწესრიგებელი კალენდარი ჰქონდათ, ალექსანდრიელს სწავლულს სოზიგენს დაავალა შეედგინა რომაული კალენდარი ეგვიპტურის საფუძველზე. სწორედ მაშინ დაემატა ყოველ მეოთხე წელს ერთი დამატებითი დღე და კალენდარიც საბოლოო ჯამში გასწორდა. თვეებს დარჩათ რომაული სახელწოდებანი, მოგვიანებით მხოლოდ 1-2 შეეცვალა სახელი. ახალი წელიც გადმოტანილი იქნა ზამთარში, რომაული ტრადიციის მიხედვით. ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში მიღებული იულიუსის კალენდარი 14 დღით ჩასწორდა მე-16 საუკუნეში და ასე მივიღეთ გრიგორიანული კალენდარი, რომლითაც სარგებლობს თანამედროვე მსოფლიოს უდიდესი ნაწილი. ეს იყო გადაცემა ცივილიზაციების კვალდაკვალ. თქვენთვის სამხატვრო აკადემიის რადიო მელომანის ეთერში მუშაობდა მარიკა მახარაშვილი.
კაცობრიობა განუწყვეტლივ მოძრაობს. შეუმჩნეულად თუ შესამჩნევად იცვლება და ვითარდება. რაღაც კვდება და წარსულში რჩება. რაღაც იბადება, რაღაც სახეცვლილი განაგრძობს არსებობას. იცვლება საგნები, იცვლება სტილები, იცვლებიან ადამიანები. ეპოქა თავის დახსას ომს ყოველივეს. ხშირად უმნიშვნელო ყოფით დეტალში ცირეკლება ეპოქის სული, რომელსაც ასე ლამაზად წარმოაჩენს ხოლმე ხელოვნების სწორუპოვარი შედევრი. მიყვეთ გარდასულ ამბებს მარიკა მახარაშვილთან ერთად. ყოველ დღე, შაბათ-კვირის გარდა 12-დან 1 საათამდე, საავტორო გადაცემაში ცივილიზაციების კვალდაკვალი.